ვინც გამოიცნობს რა ქვეყანა ახატია მიიღებს ყველა შაპიტოს? ევროპაში ვარ? რთულად არის საქმე, მინდა გითხრა რა. რატო? ნუ ევროპაში ხარ, კი. უფრო ევროპაში ხარ. უფრო კაი, უფრო არა, ევროპაში ხარ. კი. აფრიკაში ვარ? არა, აფრიკელი არ ხარ. აფრიკელი არ ვარ, კაი. ლათინური ანბანი მაქვს? ლათინური ანბანი არ გაქვს. მე. ხო. აზიაში ვარ? კი. აზიაში ხარ. მანამდე კომენტარებში დაწერეთ აზიაში რამდენი ქვეყანაა. ვინ იცით? აი იმას რომ ადამიანი ვერ გამოიცნობა. ერთ წამი. ჯუჯა ქვეყანა ვარ? ჯუჯა ქვეყანა არ ხარ. ანუ გიგანტი ვარ, დიდი ვარ. ეგრე ზუსტად არ გეტყვი არაფერს. კაი. მე? ხო. პატარა ქვეყანა ვარ? ანუ ზომებით. ხო არსებობს ძალიან დიდი ქვეყანები როგორც ჩინეთი რაღაც, აი პატარა ვარ? კი, პატარა ხარ. პატარა ვარ. კაი, მე დიდი ქვეყანა ვარ, გიგანტი ქვეყანა ვარ, გიგანტს ვერ ვიტყვი, დიდი ქვეყანა ვარ. არა, პატარა ქვეყანა ხარ. განვითარებული სახელმწიფო ვარ? კი. განვითარებული ვარ და პატარა ვარ და აზიაში ვარ? ო, არა, საინტერესოა. 5 მილიონზე მეტი მაცხოვრებელია? უფ. არა. არა. აღმოსავლეთ აზიაში ვარ? ხო. ო, ეხლა უკვე შევამცირე, კაი. როგორც ჩვენ გვაქვს ქართველებს, ეგეთი დამწერლობა და ენა აქვთ თავიანთი? კი. კი, ხო? ამომავალი მზის ქვეყანა ვარ? ხო. იაპონია ვარ მაშინ, ქრისტე. მე საქართველო ვარ მაშინ. რა იცი? რავი, პროსტა ვთქვი. საქართველო არ ხარ შენ. არა? არა და მე იაპონია ვარ, ხო? გავიმარჯვე ხალხო, გავიმარჯვე! რა ვარ მე? იაპონია, დაწერეთ კომენტარებში თქვენ თუ გამოიცნობთ. მე ვინ ვიყავი? რომელი ქვეყანა ვიყავი, გიო? ბანგლადეში. რანაირად ვიყავი ბანგლადეშში, კაცო? რომელი ქვეყანა ვიყავი ხო, პატარა, რომელი ვიყავი? რა მნიშვნელობა აქვს შენ?